საღამო მშვიდობის სალოტოს მოყვარულნო, საღამო 19:45 თბილისის დროით და ეროვნული ლატარიის ონლაინ პლატფორმა Facebook-ი და YouTube არხი კლინ რო უნდა გამოიწეროთ. დიახ, ყოველთვის ჩვენ გვეთმობა და დღეს მორიგი გათამაშება 1809 წელს უნდა გადავიდეთ დროის მანქანით და იმ დროს მოვინახულოთ რობერტ ფულტონი, რომელმაც აი ამ დღეს იმ წელიწადს დააპატენტა თბომავალი. სხვათა შორის კიდევ 9 წლით უკან თუ გადავალთ, ვნახავთ რომ რობერტ ფულტონმა 1800 წელს მსოფლიოში პირველი წყალქვეშა ნავი ააგო და მას ნაუტილუსი დაარქვა. აი ესეთი ამბები იყო ისტორიაში დღეს და დავიწყოთ ამ ფაქტებთან დაკავშირებით ლოტო 5.35 ოქროს ბურთის 2305 ტირაჟი 98000 ლარზე მეტი ჯეკპოტით და 36000 ლარზე მეტი გვაქვს მეორე კატეგორია თქვენთვის მომზადებული დღევანდელი დღისთვის. სამშაბათია, ორი ლოტოს დღე არის და ჩვენ კი დავიწყოთ 3 2 1 აბა ჰე, აბა ჰო და აბა თქვენ და აბა ლოტოტრონი. დიახ, სამშაბათია და ჩვენი ონლაინ ეთერი შემდეგ ერთ საათში რუსთავი 2-ზე 6.42 და იქ ჯეკპოტი ჰადა შეიძლება უკვე 1,900,000-მდე ავიდეს, ყოველ შემთხვევაში 1,800,000-ზე ზევით რო არის და კარგად ზევით რო არის, ეგ ფაქტია. ჩვენ დავიწყოთ ჩვენი გათამაშება 2305 ტირაჟის ბილეთებს ჩახედეთ რა ბურთებია შემოხაზული და ნახეთ, იქნებ 30 არის შემოხაზული. აბა, კარგია თუ იქნება 30 შემოხაზული, იმიტომ რომ 30 არის ჩვენთან ყველა ვარიანტში. ერთიანი უნდა იყოს მეორე ბურთი. დიახ, ერთიანი არის მეორე ბურთი და 30-ს გვერდით ერთიანი მოუგორდა და თქვა გამარჯობაო, გაგიმარჯოს როგორ ხარო? რავი, შენთან ერთად დავგორავდი ლოტოტრონში და აი ჩამოვგორდიო. მესამე ბურთი ვინ არის დღეს ჩვენთან? 14. 14 გვაქვს დღეს მესამე ბურთად და აი უკვე სამი ბურთი გვაქვს ცნობილად. მეოთხე ბურთის ამოცნობაში ვარ და მალევე გაგვცა პასუხი ლოტოტრონმა ამ კითხვაზე და ეს გახდა 33 და 33-მაც დაიმკვიდრა ადგილი და ახლა ვნახოთ. გვინდა ოქროს ბურთი ძალიან ყოველ გათამაშებაში, აბა დღეს რა იქნება? დღეს რაღაცა ზემოთ წავიდა და 35-ია ბოლო ბურთი, 35-მა დაამთავრა 2305 ტირაჟი და ჩვენ გადავიმეოროთ საბოლოო კომბინაცია წავიდა 30, 1, 14, 33 და 35. 30, 1, 14, 33 და 35 შედეგების მოლოდინში YouTube არხი უნდა გამოიწეროთ საქართველოს ეროვნული ლატარიის და რაღა თქმა უნდა ლოტო.g დღეს სამშაბათია, იჩქარეთ, უბრალო პატარა რეგისტრაცია უკვე თუ ხართ ჩვენი ლოტო.g-ს მეგობარი, შედით და მოასარით 6.42-ის ბილეთების ონლაინ შეძენა და სხვათა შორის 5.35-ის ბილეთებიც შეგიძლიათ იქვე შეიძინოთ. შედეგებს სანამ ვიხილავთ, არა ვიხილავთ უკვე ხო პრინციპში 775 გამარჯვებული, მეხუთე მეოთხე კატეგორია და მესამეში ოთხმა თქვენთაგანმა იმარჯვა და შესაბამისად მესამე კატეგორიის ფონდი გაიყო ოთხ ნაწილად. ასეთი იყო 2305 ტირაჟი, ხვალაც მე გესტუმრებით და მინდა გითხრათ 1 ლარი და 98000 ლარზე მეტი გვაქვს თქვენთვის ჯეკპოტი. აბა, ყველას მოგება.